კურორტ ბეშუმში ამორტიზებული გზის და ელექტროენერგიის მიწოდების პრობლემაა. პროტესტს იწვევს ჩაბნელებული კოტეჯები და მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა მომატებულია ფასების სერვისებზე და საკვებ პროდუქტებზე. ეკატერინე ბარამიძე არკვევდა, რატომ გაიხსნა ოფიციალურად კურორტი, თუ იქ დასვენებისთვის შესაბამისი პირობები არ არსებობდა. აჭარის მთის ყველაზე ცნობილ კურორტს დამსვენებლები გასული წლების მსგავსად წელსაც გაუმართავი გზით უკავშირდებიან. ვიზიტორების პირველ პროტესტად სწორედ ეს ავარიული საავტომობილო მაგისტრალი იწვევს. ტურისტის პრობლემას უქმნის, მოსახლეობას პრობლემას უქმნის, გადაადგილებაში ადამიანის პრობლემას უქმნის. ეს არის ძალიან ცუდი რა. და შეუძლიათ რომ ეს ნამდვილად რა არა ძალიან დიდი მნიშვნელობა ის იგი რომ აი ეს არის 51 კილომეტრი სადღაც იმიდან რა ქვია ხულოს ცენტრიდან ადიგენის ცენტრამდე. ამგზას შეგვიძლია რომ გააკეთო, ნამდვილად შეგვიძლია. მიუხედავად იმისა, რომ სეზონი ოფიციალურად რამდენიმე დღის წინ გაიხსნა, სახლების უმრავლესობა დაკეტილია, შესაბამისად დამსვენებლების ნაკლებობაც შეინიშნება. ნათელა ბასილაძის თქმით, წელს სახლებზე ქირის საფასური მომატებულია, რაც შეეხება პროდუქცია და ბოსტნეულს, ხელმისაწვდომ ფასად იყიდება. ყველაფერი კარგია, ქალაქზე შედარებით, კარგი ფასებია, ძვირი არა, პირობებიც კარგია. ყველაფერი არის ნორმალურია, ყველაფერი ძის პროდუქტებიც, იგენიც ძვირი არა, ყველი გინდა კარაქი, საკმაოდ კარგი ფასებია. დამსვენებელი ყავს არიან, უკვე მომრავლდნენ, 21-დან გავხსენებ ჩვენ მაღაზია, დღითი დღე ემატება ხალხის რაოდენობა. პროდუქტს რაც შეეხება არის ბიო, სუფთა, სოფლის პროდუქცია, შემოგვაქვს ხულოდან და შემოგვაქვს ახალციხის სოფლებიდან. ერთ-ერთი რაც სასურველ გარდიდანა ეს არის ბანანი, დანარჩენი ყველა სუფთაა და ბიოა. ბინის ქირის პარალელურად წელს 10 ლარით გაიზარდა ელექტროენერგიის საფასურიც. ბეშუმის ადმინისტრაციის საზღვრებში მოქცეული 80 ხოლო საზღვრებს გარეთ არსებული კოტეჯების საფასური 60 ლარს აღწევს. გაზრდილი ტარიფის პარალელურად დამსვენებლები ელექტროენერგიის პრობლემაზეც საუბრობენ. შოკი ხშირად ქრება, ძალიან ხშირად ქრება, თითქმის დღეში 5 ჯერ. და ეს რთულია, მაგრამ მაინც გარეთ ვართ მთელი დღე და არ გვიჭირს. ვეჩვევით ყველაფერს. ბავშვებისთვის აქ გასართობი ატრაქციონებია მოწყობილი, რაც შეეხება სრულწლოვნებს, მათთვის რაიმე სახის გასართობი ადგილები არ არის. ერთი კვირის წინ გავხსენით ეს ჩვენი ატრაქციონები. მე მგონი ჩვენგან გულნატკენი არავინ არა. ბავშვების სურვილის მიხედვით გვაქვს ფასებიც. რო გითხათოთ კონკრეტულად თქვათ რაღაც ფასი მაქვს, ასეთი არა. ну зок товарищ ჩვენა ბავშვი ყაყופლი წავიდა შეგვიძლია უფასოდაც დავსვათ ასე ხდება ხშირ შემთხვევაშიც სეზონზე იმუშავებს სასტრაფო და სამაშველო ბრიგადები არის ამბულატორიაც სადაც დროებითი მაცხოვრებლებს ოჯახის ექიმი 24 საათიან სამედიცინო მომსახურებას თავაზობს პერსონალი არა მარტო კურორტს მის მიმდებარე დარსებულ იალაღებსაც ემსახურება ამბულატორიას აქვს 24 საათიანი რეჟიმი მუშაობ დღითაც და ღამითაც საკმაოდ მოძალებული დატვირთვა გვაქვს, პაციენტები ბლომად არიან, თუმცა სეზონი არის ცოტა ცივად, ისეთ ცივი და ამიტომ იმდენი მომართვიანობა არ არის რაც სხვა წლებში იყო. ერთი ბრიგადა ვართ, ექიმი ექთანი ვართ უშუალოდ და ბეშუმის ტერიტორიაზე, უშუალოდ ბანაკის ტერიტორიაზე და ახლო მიდამოებში თუ რამე გამოძახება არის პრობლემა არის. იუდივართ ხოლმე და ან ჩვენ მოგმართავენ ხოლმე. დამსვენებლისაგან განსხვავებით არსებული სერვიზით კმაყოფილია ბეშუმის ადმინისტრაცია IP-ის დირექტორი აცხადებს, რომ მოწესრიგებულია ინფრასტრუქტურა, მოეწყო გარეგანათებების ანიაღვრე არხები. სასმელი წყლის სისტემა, რაც შეეხება ელექტროენერგიის ტარიფის ზრდას, აღნიშნავს, რომ გასულ წელს დანახარჯი დიდი იყო. საფასურის გაზეთის გადაწყვეტილება კი ენერგო კომპანიამ ხოლოს თვითმართველობასთან ერთად მიიღო. გამოცხადდა ტენდერი, ჯარის მთავრობამ გამოცხადა ეს ტენდერი და გამარჯვებული კომპანია გამოვლინებულია, მე მგონი ხელშეკრულება გაუფორმეს და დაიწყება მიწასარგებლოს გენერალური გეგმის დადგენა და საზღვრების გაფართოებაც მოხდება. მომავალი წლიდან ჩვენ უკვე ვმუშაობთ, აღწერა უნდა მოხდეს მოსახლეობის თუ რაოდენობის სახლი არსებობს, უნდა დაფიქსირდეს თუ ვისია, ვისი საკუთრება ან სარგებლობაშია. და მომავალი წლიდან ჩვენ ვაპირებთ გამრიცხვლიანებას. მოთხოვნილებიდან გამომდინარე ბეშუმის საზღვრები ფართოვდება მას შემდეგ, რაც ახალი საზღვრები დადგინდება, სახლის მოსაწყობა თავისუფალი მიწის შეძენა ხულოს თვითმართველობის მიერ დადგენილი ტარიფებით იქნება შესაძლებელი. სიუჟეტი ამერიკის საელჩოს ფინანსური მხარდაჭერით მომზადდა.